დავშებოდ აქ წყვიტა ჩიერმა. გამარჯობათ მასწავლებელო. ყველანი ჩვენ ადგილებზე დასხედით. დასხედით ყველანი ჩვენ ადგილებზე. ჩვენ ადგილებზე ყველანი. ყველანი ჩვენ ადგილებზე. ჩვენ ადგილებზე. ყველა ბიჭიკაშვილი. ყველანი ჩვენ ადგილებზე ხო რა ვთქვი მე? სიჩუმე იყოს, დღეს როგორც იცით, საკონტროლო წერა გვაქვს. მაგრამ სანამ საკონტროლო წერაზე გადავიდოდე, არ დამავიწყდეს შემდეგისთვის და ახლავე გეტყვით. ხვალ ყველანი მოიტანთ ფულს, როგორც იცით, უნდა დავდოთ თინიკო მასწავლებლის სექსის ფული. სექსის კი არადო, ქორწილის. გასაგებია. აგრეთვე ყველანი მოიტანთ 100 ლარს. 100 ლარს მოიტანთ. 100 ლარს. 100 ლარს მოიტანთ ყველა. რგვეულები უნდა ვიყიდოთ, ბევრი. რა 100 ლარი რა ამბავია მაგ? 100 ლარი რო 100 ლარი უნდა ვიყიდოთ ბევრი რვეულები. იქნება ჩემი შვილთა შვილი არ აპირებს ამ სკოლაში სიარულს ეხლა და 100 ლარი რა ამბავია მაგ? ბიჭიკაშვილი. ბიჭიკაშვილი. ხო იცი რომ შენზე ნავაროჩენი ტრუბკა მაქვს. თუ გესროლი ეხლა მიგაგეგნივებ კედელზე. გადაჯექი. დაიგდე. დაჯექი. არ არის საჭირო. ბავშვებო, არაფერი ჩამეგროვ ბიჭო. დავიწყოთ. საკონტროლო წერას წერთ. იცით, გაგაფრთხილეთ მე. დღეს რას წერთ, მათემატიკას წერთ თუ ლიტერატურას? რომელი საკონტროლო წერაა? შენ მეტი აღარ დალიო. შენ ისეთი ნიჭიერი ხარ კაკაძე, რომ ორივეს ერთად დაწერ მე მგონი. თუ გინდა დაწერე. ორივე სახელ პითაგორას მეორეს ვიყენე. რას წერთ, რას არ უნდა იცოდე? დავიწყეთ, ჩავდგეთ თავი და დავიწყეთ წერა. ქართულში ვწერთ საკონტროლოს. ხო მაგ არ მინდოდა, მე წინა საკონტროლო ვინ გააცმინა? ვინ არ იყო წინა საკონტროლოზე? მე მას, მე არ ვიყავი. შენ არ იყავი, აი? აი, ნიჭიერი ბიჭი, ყოჩაღი, ბეჯითი. შენს გარდა ყველას ორები ყავს. დასხედი და დავიწყეთ წერა. გოგორელი რა იყო ეს? რა იყო? ხო გითხარი, მე შენ ხო გითხარი მანქანით აღარ დაგინახო სკოლაში მოსული. ისე ისე მაგიაჟი. ა? ისე მაგიაჟი. გოგორელია. აუ რა შენ გინდა მას რა, რა გინდა რა? წერე. გინდა და გავდივარ რა თქმა უნდა იმის. აუ არა რა მას, არა რა. აი, ეხლა იმარიაშია, ოღონდ მარტო რულით. მაგარია მას დააწყი. ჩავიხედოთ ყველა ჩვენ რვეულებში, ჩვენ რო ვწეროთ და ის გადაწერა არ იყოს. მამამისს ტერაშკების ბიზნესი აქვს მოსკოვში. კიდევ ადვილად. შენ გაქვს ძელიანი და დაგიმოკლებ ნახევარი მეტრით მაცალე. ნახევარი მეტრი ბევრია. კაი, კაი ვწერო. გადაწერა არ იყოს, ჩაიხედოთ თქვენ თქვენ რვეულებში მაცადეთ მუშაობა. დამ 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 დამ. დამ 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 დამ. ვინ ძაბავს სიტუაციას? სიტუაციას ვინ ძაბავს? ვიღაცა ძაბავს სიტუაციას სპეციალურად. მუსიკას რაღაც ისეთი იყო. ზურგზედაც მაქვს თვალები, გადაწერა არ გავიგონო. და არ დავინახო. ბიჭი გაშველი, ეს რა არის? ეს რა არის ბიჭიკაშვილი ეს? ამ შპარგალკას აღარ გადაგახეთა. მოდი აქ. ნუ ყური ამას შენ? მე რატო არ გადამაწერია? ეი, აუ! ეი! შენ აუ, ნენო კლასი შემეშალა ვითომ? წნევა მაქვს. უეჭველი წნევა მაქვს. ვიმუშავეთ. წერს დაწერილი რა. მას იწერს ჩემგან. იწერს მას ის აი ეს. ვინ იწერს? აი ეს ჩემგან იწერს. ვინ იწერს? მე მაგის გამო ვერ ეს იწერს შენგან? ხო, მაგის გამო ვეღარ ვიღებ შენ იწერ? აი აქედან იწერს. აი გადაიწერე. მას ჩემი რვეული იყო რა აქები. რა ჩემი რვეული იყო რა ქენი? აუ ნახევარი დაწერილი მქონდა უკვე ხო. აი კაი, მიდი რა პერაშკები არ გადაიწერო, არ გადაიწერო. იქ გადაწერაზე არის მარჯვედ. გადაწერაზე. და მერე მეტყვიან რომ მასწავლებლის ბავშვებს უწერო ნიშანს შვილებსო მარტო. ხო. ნიჭიერი როა მასწავლებლის შვილია თუ მინისტრის ნიჭიერია. აგერ ბავშვი. თავი არა უწევია დღეს მთელი დღე. თავისთვის მუშაობს წერს. მასწავლებლის შვილიო. უნიჭიერესი ბავშვი. სადაც წერე? ვეფხის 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 დაწერე ჯერ მარტო? მას მეტი აი ვეფ მეტი არ იცი ვეფხის დაწერე. აი ვეფხი დავწერე და მერე რა უნდა ჩვენ შენ რეულებს ჩავიხედოთ ყველა. ვეფხი დავწერე. მე რა რა დავწერო მას ვეფხის დავწერე და აი მერე აღარ მივაწერო. ბიჭო მე. აი ვეფხი ვეფხის? რა? რატომ მასწავლებელი რა რა წერე? ჩაწერ.